უკვე 12 წელია კომპანია ვილა რეზიდენსი დეველოპერულ ბაზარზე წამყვან პოზიციებს იკავებს და პირველივე დღიდან მწვანე კონცეფციის შექმნას ისახავს მისნად, რომელიც გამორჩეულია ეკოლოგიურად სუფთა გარემოთი და ასევე სპორტული ჯანსაღი და აქტიური ცხოვრების რიტმით. ამ კუთხით წლების განმავლობაში არაერთი ნაბიჯი გადაიდგა და საბოლოოდ შეიქმნა პირველი რესორტის ტიპის დასახლება ქალაქში, სახელად კვირანისი რესორტ რეზიდენსი, რომელიც გამორჩეულია სპორტულ გამაჯანსაღებელი ინფრასტრუქტურით, ეკოლოგიურად ყველაზე სუფთა მიკროკლიმატის მქონე უბნით, ათასობით კვადრატული მეტრის მოცულობის რეკრეაციული ზონებით, უმაღლესი ხარისხის სამშენებლო მასალებითა და მაცხოვრებლებისთვის გასართობი საინტერესო ღონისძიებებით. Ეს ყველაფერი იმის დასტურია, რომ კომპანია ვილა რეზიდენსი აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ საკუთარ მობინადრეებს კომფორტული, ეკო, მეგობრული და საინტერესო გარემო შექმნას და საინტერესოა, ვინ არიან ის ადამიანები, რომლებიც ამ გარემოს შექმნაში მონაწილეობენ. მე დღეს Forbes კვირის მაყურებელს სწორედ ამ გუნდს გავაცნობ. ვილა რეზიდენსში მუშაობა ჩემთვის პირველ რიგში ნიშნავს ჰარმონიას და სიახლოვეს ბუნებასთან. შესაბამისად, ამ გარემოში ნებისმიერ სამუშაო პროცესი ბევრად უფრო შემოქმედებითი და სასიამოვნოა. ვინაიდან ჩვენთან ეკომეგობრული გარემო არის, შეფარებული ყავს შინაური ცხოველები და შესვენების საათებში ხშირად საერთოდ ხოლმე წიწოვან და ზეთისხილის პარკებში, რომელთან ახლოსაც მდებარეობს ჩვენი საჯინიბო და ყავს ულამაზესი პატარა კვიცი სოფი ლორენიც. ვილა რეზიდენსი პრემიუმ კლასის დასახლებას ქმნის, შესაბამისად პროექტები სწორედ მშენებლობის ხარისხით გამოირჩევა. ასევე კომპანია არერთ წამყვან ევროპულ ბრენდთან თანამშრომლობს, იყენებს საერთაშორისო სტანდარტების მასალებს, რაც საბოლოოდ უმაღლეს ხარისხსა და მომხმარებელთა სანდოობას, კმაყოფილებას განაპირობებს. ვინაიდან მუშაობთ ინდივიდუალური მიდგომით, მაქსიმალურად უსმენთ მათ სურვილებს, ვითვალისწინებთ ბაზარზე არსებულ გამოწვევებს და ვქმნით ინოვაციურ პრემიუმ კლასის საცხოვრებელ გარემოს. ვილა რეზიდენსი კი არც აკაპირებს გაჩერებას და კიდევ ბევრ ინოვაციურ პროდუქტს თუ პროექტს ანონსებს. მათ შორისაა 45 მეტრიანი ბუნებრივი ქვიშის აუზის ზღვის ტალღების იმიტაციით, რომელსაც ბაზარზე ანალოგი არ ხავს. და სწორედ ეს ყველაფერი განაპირობებს პროექტ კვირანისი რესორტ რეზიდენსის მიმართ განსაკუთრებულ მიზიდულობასაც. ჩვენი სამუშაო გარემო განსაკუთრებულად მრავალფეროვანია. აქტიურ დღეებთან ერთად თანამშრომლებს გვაქვს საშუალება ვისარგებლოთ აუზით, ფიტნესით, ცხენზე ჯირით, ვითამაშოთ ჩოგბურთს. შესაბამისად, ყოველი დღე განსხვავებული და მრავალფეროვანია. ჩვენს მომავალ მობინადრეებს და პოტენციურ მომხმარებლებს ზუსტად ეს იზიდავთ, რადგან თავაზობთ ყველაფერს აქტიური ჯანსაღი და კომფორტული გარემოსთვის. ასე რომ ვილა რეზიდენსი პირველი რესორტის ტიპის უნიკალური დასახლებაა, რომელიც საერთო ინტერესების მქონე მობინადრეებს ერთ სივრცეში აერთიანებს. კომპანიის სლოგანია „ისუნთქე, იცხოვრე, დაისვენე“, რაც სრულად ასახავს პროექტის კონცეფციას და შესაბამისად გუნდის ისეთი ადამიანებითაა დაკომპლექტებული, რომლებიც იზიარებენ ამ იდეას და ქმნიან განსაკუთრებულ გარემოს და თავადაც მის ნაწილად იქცნენ.